Ce pasă bisa da gamos de bis eronului centris da are samtarob organizația Mokala ke sinicia te uitați la bul proiect Scarti Mokala ke trebuie să lavis municipalității să jaro scolis masta vle bla bida te sau studente bigaetnen. Robert Miami Minoșuli ați cadeps proiect is mizania sa Mokala ko sazoga de bis formireba da ad gulobrovit cu martolobis gan vitareba și studente bis chartulobis gazda. Studente bis kmit proiect iromoșit monatle obis mireba sa pireben sa interesodam nișnelo. Mă gândesc nevad sa are samtarob organizația Mokala ke. Am avut o მნიშვნელოვანი და ჩემი აზრით უნიკალური პროექტი, ერთ-ერთი პროექტი ეხება ჩვენი სკოლის მოსწავლეებს, მეორე კი სტუდენტებს, ძალიან საინტერესო და უნიკალური პროექტი ერთიც და მეორეც და ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულ მოსწავლეს და თითოეულ სტუდენტს ჰქონდეს დეტალური ინფორმაცია. Ეს არის ერთიანი ეროვნული გამოცდების საგამოცდო ცენტრისა და არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქის პროექტი, რომლის მიზანია სტუდენტების ჩართვა თვითმმართველობის განვითარებაში. Mă როგორც studenții დავესწარი am შეხვედრას და შემდეგში ალბათ ჩავერთვები მასში. Ჩარდება შეხვედრა მაიამი მინოშვილთან, იგი არის ჩამოსული, რათა გაგვაცნოს, როგორ უნდა მივიღოთ მონაწილეობა ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარებაში და ამისათვის სტუდენტების ჩართულობა არის საჭირო. Გამორჩეული გახლავთ სწორედ გამოცდების ეროვნული ცენტრის და საზოგადოება მოქალაქის ერთობლივი პროექტი, რომელიც ჩვენ სტუდენტებს თავაზობს ჩართვას, ძალიან აქტიურ ჩართვას, მუნიციპალიტეტების ზოგადად საქმიანობისა და მეტი მხარდაჭერი პროექტისათვის, რომელიც შემდგომში უზრუნველყოფს ჩვენი ახალგაზრდების სტუდენტი ახალგაზრდების ძალიან აქტიურ ჩართვას ზოგადად ქვეყნის მართვის პროცესში.